სიღნაღში ქართული ოცნების წევრი ვადაზე ადრე არ გაათავისუფლეს იმ მოტივით, რომ ილია სულიაშვილი ოჯახის ერთადერთი მარჩენალია ადვოკატმა დღეს სასამართლოს მიმართა. თუმცა მოსამართლემ ერთი კვირით ადრე გათავისუფლებაზე ახსნა-განმარტების გარეშე უარი თქვა. ილია სულიაშვილის მამა ორი დღის წინ ნერვიულობის ნიადაგზე ინფარქტით გარდაიცვალა, თუმცა უკიდურესი გაჭირვების გამო მიცოლებულის დაკრძალვის ხარჯები მეზობლებმა უნდა გაიღონ. გარდაცვლილის ოჯახს დღეს გურჯაანში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მიუსამძიმრა. მანანა ბერიკაშვილმა ილია სულიაშვილის დაკავებაზეც ისაუბრა და ფაქტს უკანონობა უწოდა. შეგახსენეთ, რომ სულიაშვილი სამი კვირის წინ დააკავეს. ქართული ოცნების წევრსა და პროგრამა კარდაკარის მონაწილეს დაუდგენელი პირები დაესხნენ თავს და ქართული ოცნების მაისური სტარების გამო ფიზიკურად გაუსწორდნენ. ამ ინციდენტის შემდეგ თავდამსხმელების ნაცვლად თავად დაზარალებული აიყვანეს და ბრალად საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა წაუყენეს. სულიაშვილს 35 დღიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. გუშინ 27 ივლისს მიმართეთ სასამართლოს, როგორც ახლად აღმოჩენილი გარემოება შემცირების თაობაზე, ესე იგი 35 დღიანი პატიმრობის შემცირების თაობაზე მიმართეთ სასამართლოს, რაზედაც გვითხრეს უარი.